შემნახველი ბანკების ფონდის საერთაშორისო თანამშრომლობისთვის და პროექტის განხორციელება, დანაზოგების დაგროვება და ფინანსური შესაძლებლობები პროექტის მხარდამჭერია გერმანიის ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების სამინისტრო. მთავარი მიზანი ფინანსური განათლების დონის ამაღლება მნიშვნელოვან თემაზე. გემოვნებიანი ნარატივით გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის ადგილობრივი წარმომადგენელი სალომე მოისწრაფიშვილი გადაცემაში. უღრმესი მადლობა სალომე მობრძანებისთვის. ამ სივრცეში პირველად ხვდებით ერთმანეთს, თუმცა არაერთ გზის გამოგვიცდია თანაწამყვანობა საქმიან დილაში. მახსოვს ეს კარგი პერიოდიც. მაყურებელმა უკვე გააგიცნოთ საქმიანი დილის ეთერიდან, როცა რუბრიკას უძღვებოდით გიორგი კებულაძესთან ერთად. ცნობილია ჩვენი მაყურებლისთვის ეს, თუმცა ცოტა მეტი გსურთ გავიგოთ ცხადია უკვე ფონდის შესახებ, რომელსაც წარმოადგენთ საქართველოში. როდიდან, რა საქმიანობით, რა პროექტებით? თვითონ ფონდი საქართველოში არის 2004 წლიდან წარმოადგენელი, საკმაოდ დიდი ისტორია აქვს, ასე ვთქვათ. თქვენ ჩაერთეთ? მე ჩავერთე 2009-დან. 2004 წლიდან ცოტა სხვა რაკურსით იყო მისი პროექტები მიმართული უფრო ფინანსურ ინსტიტუტებთან თანამშრომლობით და 2009 წლიდან, 9 წლის ბოლოდან, უბრალოდ 2010-ის დასაწყისიდან ოფიციალურად დავიწყეთ პროექტი, რომელიც უფრო მიმართული არის მოსახლეობაზე, მოსახლეობის ფინანსურ განათლებაზე, მათში დაზოგვის კულტურის ამაღლებაზე, ბანკებთან. გვისაუბრეთ დაზოგვის კულტურაზე საქმე დილაში, კი ბატონო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. თვლით თუ არა, რომ ფინანსური განათლება და ზოგადი უნარები ეკონომიკის საფუძვლების არ ცოდნა ვთქვათ, არის განსაზღვრელი იმ პრობლემისა, რასაც აწყდება მომხმარებელი ვთქვათ კომერციულ სტრუქტურებთან ურთიერთობაში სალომე. ეკონომიკური განათლება და ეკონომიკის საფუძვლები ალბათ არ არის კონკრეტულად ფინანსური განათლება, ეს დავაზუსტოთ, რომ ყველას არ მოუთხოვოთ ეკონომისტობა, უფრო არის ფინანსურ ინსტიტუტთან ურთიერთობის ცოდნა, პროდუქტის შერჩევა, მე ამ პროდუქტის სწორად მომსახურება, ასე ვთქვათ, შენზე მორგება, ან მომხმარებელზე მორგება და ან პასუხისმგებლობების გათვითცნობიერება, რომ რაღაც პროდუქტი ეს ამ შემთხვევაში სესხია დასაბრუნებელი გვაქვს, თუ კი დეპოზიტია რაღაც უფლებები გვაქვს, რომ ავიღოთ სარგებელი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და კი, ანუ ცნობადობის, ესე ვთქვათ, შედარებით დაბალი დონე ქმნის იმ პრობლემებს, რაც აქვს არსებულია კი ბატონო და ძალიან ბევრი სასაცილო, რომ არ ვთქვათ, სავალალო მდგომარეობამდეც მივდივართ, თუმცა სასაცილო ვითარებიდან გამომდინარე სავალალო შედეგი. ეგეც არის, მაგრამ ხო უფრო მე მწუხარებაში გადადის ეს. რა უნდა იყოს სახელმწიფოს და ბიზნესის როლი ამ ყველაფერში სალომე თქვენი გადმოსახედით? ნუ ახლა ჩვენ პროექტიდან გამომდინარე და მისთვისაც ერთ-ერთი ჩვენთვისაც საქმიანობთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში განათლება და ეს მე მგონი არც პროექტის და არც ფონდის განსაზღვრული არ არის, ეს ზოგადად მე მგონი ყველავთან ხვდებით, რომ ნებისმიერ სფეროში რაღაც მინიმალური უნარჩვევების ქონა და განათლება ძალიან მნიშვნელოვანია. და კარგი იქნება, რომ ეს ანუ როგორც საერთაშორისო პრაქტიკა გვიჩვენებს და რასაც ჩვენი ფონდი და ასევე ეროვნული ბანკი და ბევრი სხვა ინსტიტუტი ლობირებს, სასურველია, რომ განათლება იყოს სკოლის ასაკიდან ბავშვმა უკვე იცოდეს ფულთან ურთიერთობა, ან ბანკი იცოდეს რა არის და ასე შემდეგ. თქვენ პირადად როდის დაინტერესდით ფინანსებით? მე ფინანსებით, ხო, ჩემი სფერო არ არის, ესე ვთქვათ, ფინანსები არ ყოფილა უბრალოდ უნივერსიტეტში სწავლობდი. ეს უფრო აი დასაქმების შემდეგ ანუ 2009 წლიდან უფრო დავინტერესდა. რა იყო პირველადი არჩევანი პროფესიული? ჟურნალისტიკა, საბაკალავრო დიპლომატია. ფაქტობრივად იმუშავეთ კიდე ჟურნალისტიკაში, ხო? ხო, და სხვა გამოცდილება არ გქონიათ ჯერჯერობით? ჟურნალისტობის არა, ჟურნალისტობის ძალიან ისეთი წილი. მე უფრო პირდაპირ რაღაც სამსახური პირდაპირ ესე წავიდა, რომ ფინანსებთან დაკავშირდა? კი, ფინანსურ სექტორთან. უფრო ახლა მე ნამდვილად არა ვარ ფინანსისტი და ბანკირი, ამას ვერ დავიჩევებ ნამდვილად, მაგრამ სფერო ძირითადად ეს არის, რომ უფრო მომხმარებლების უფლებების ლობირება და მათი განათლება და მათი ესე ვთქვათ მედიატორობა ფინანსურ ინსტიტუტთან, სექტორთან. სასარგებლო საქმიანობა ერთი სიტყვით შეგვიძლია ასე ვთქვათ. სად გადის ზღვარი, როცა ბიზნესი დაინტერესებულია, რომ ყავდეს განათლებული და მცოდნე მომხმარებელი, ვთქვათ, რომელმაც იცის საქმეც და ხელშეკრულებაში წიხედება, ვიდრე ხელს აწერს, ესეც ერთ-ერთი პრობლემა. ძალიან დიდი. ხო, ზღვარი, მე მგონი არ უნდა იყოს აქ ზღვარი, პირიქით ძალიან დაინტერესებული უნდა იყოს ბიზნესიც, აი როგორც ასე ვთქვათ, კომერციული სფერო, ბანკები და ფინანსური ინსტიტუტი, ასევე ნებისმიერი ბიზნესი აქ არ აქვს მნიშვნელობა, ხო, რომელ სფეროზე საუბრობთ. რომ კლიენტი მიდიოდეს უკვე გათვითცნობიერებული, იცოდეს რა არის შეძენას აპირებს, ეს ნივთებსაც ეხება და ფინანსურ პროდუქტებსაც, ხო, მე მგონი. და ეს არის ასე ვთქვათ, გრძელვადიანი ხედვა ბიზნესის, რომ რაც უფრო ჭკვიანი, გათვითცნობიერებული და კმაყოფილი კლიენტი გეყოლება, ის შენთან დიდხანს დარჩება. ამიტომ არის ვთქვათ გერმანული ვთქვათ გამოცდილება, რომ ბავშვობის ასაკიდან მართალია ბავშვის სესხს არ იღებს, მაგრამ ის ფაქტი, რომ ბავშვს უკვე კომუნიკაცია აქვს ბანკთან და იცის რაღაცა ყუაბად და დაზოგვა და ესმის ბანკის სახელი, რაღაცნაირად ასე ვთქვათ
გარანტია, რომ ეს ადამიანი დასვლობის ასაკში უკვე ისევ შენთან მოვა და ნდობის ფაქტორი ყალიბდება და ეს არ ეხება იმდენად მოგებაზე ორიენტირებას, რაც შეიძლება მაქსიმალურად მოკლე დროში დიდი თანხის აკუმულირება მოხდეს, არამედ რეპუტაციას და გრძელვადიან პერსპექტივას. ანუ მე მესმის რომ ხარ ჩვენთან ძალიან ესეთი ცინცხალი ქვეყანა ვარ, შეიძლება ბიზნესი. თუმცა რა ვითარება ამ კუთხით ახლა სალომე თქვენ აკურდებით პროცესებს. ბავშვები რამდენად ჩართულები არიან უკვე ინტერესის კუთხით თუნდაც? ბავშვები სხვადასხვა მე მგონი ეხლანდელი თაობა და ეხლანდელი ბავშვები უფრო ჩახედული და გათვითმობილი არიან ფულის და თანამედროვე ტექნოლოგიების კუთხით ვიდრე უფრო თაობა. დიახ, ვიდრე თუნდაც ჩვენი თაობა, ხომ, უფრო მეტი ესმით და ხვდებიან რომ რაღაცა ფული საზღაურია და სხვა კულტურით მოდიან უკვე და სხვა განათლებით ვიდრე ვთქვათ საბჭოთა თაობა ან თუნდაც 90-იანების თაობა ხო რაღაც კრიზისებიდან და ისტორიიდან გამომდინარე. შესაბამისად მე ვფიქრობ რომ კი აი ბანკომატი ესმით აინტერესებთ ფული ბარათი უნდათ რომ ქონდეთ და რაღაც. თუმცა არაერთი კამპანია კიდე გასატარებელია. თავისთავად, იმიტომ რომ მაინც ყველაფერი იქეთკენ მიდის რა ხან დაბალი სოციალური ფონია და ეკონომიკურიც, რომ ჩვენ არ გვაქვს ფული, სად დავზოგოთ, რასთან ურთიერთობა ისწავლოს და ასე შემდეგ. ანუ ეს რაღაც აიტმოტივად ყოველთვის გასდევს ხოლმე ჩვენს პროექტს და ჩვენ ყოველთვის ამტკიცებთ რომ თანხაში არ არის, ასე ვთქვათ, საიდუმლოება არიჩვევა და უნარის გამომუშავებაში და იმედია მივიტანთ ამ ხმას მომხმარებლად. ფონდის გეგმებზე და სამოვალო საქმიანობაზე გითხარით თუ ახლოესი პროექტები? ჩვენ ამ წუთში იმედი გვაქვს რომ ძალიან გავაგრძელებთ ჩვენ საქმიანობას ძალიან დიდ. ჩვენს დიდი იმედი გვაქვს ამის. იმიტომ რომ არის პერსპექტივები და არის საშუალება რომ სხვადასხვა მიმართულებით წავიდეთ. ნუ აქტიურად თანამშრომლობთ ერთ-ერთი ძირითადი პარტნიორი არის საქართველოს ეროვნული ბანკი და მათი მისწრაფებებიც და მიზნებიც ემთხვევა ჩვენსას საბედნიეროდ და თანამშრომლობთ ძალიან ნაყოფიერად. ასევე ბავშვებისთვის გვაქვს სხვადასხვა წელს ძალიან კარგი პროექტი გვინდა გავაკეთოთ ცოტა მაღალკლასელებისთვის. დაზოგვის კუთხით ზუსტად ახლა მინდა ამაზე საუბრები რომ დაზოგვის თამაშები ვათამაშოთ ბავშვებს და რაღაც ჩაერთონ აქტიურად უფრო ფულთან და უფროსები არ შეიძლება რომ ჩაერთონ ასეთ თამაშებში. რა თქმა უნდა როგორ არა უფროსებსაც ეხალისება სხვადასხვა კი თამაშობები და როლური თამაშები. ძალიან საინტერესო პროცესია კი ბატონო გეთანხმებით. სამომავლო პროექტები კარგია, რა თქმა უნდა არსებული პროექტებიც მნიშვნელოვანი და სასარგებლო რაც თავარია, თუმცა სატელევიზიო მორიგი რუბრიკის ინსპირაცია ხომ არ გებადებათ ამ არეალში. თანაც ჟურნალისტიკის მიმართულებით გქონიათ პროფესიული არჩევანი პირველად. მაგისგან გამომდინარე არა, უფრო ჩვენი ესე ვთქვათ წარმატებული თანამშრომლობისგან გამომდინარე დიდი სურვილი გვაქვს კი რომ თქვენთანაც ვითანამშრომლოთ. თან ისეთ საინტერესო ესეთი სეგმენტი გაქვთ თქვენ არჩეული ქალები, რომ ძალიან საინტერესო იქნება მე მგონი. ინსპირაცია იბადება ქალების ნარატივის სტუდიაში სალომე მოისწრაფიშვილთან ერთად. ესე იგი არაერთხელ გნახავთ ჩვენს გადაცემაში ცხადია, ბევრ საინტერესო თემაზე სასაუბროთ. პროფესია, რომელშიც საკუთარ თავს ხედავთ მომავალში. რამდენიმე წლის შემდეგ სალომე გიფიქრიათ ამაზე? თუ მხოლოდ ფინანსები, ფინანსური კუთხით. არ ვიცი, იცით რა, გააჩნია ალბათ მე არ ვაქვს რაღაც ისეთი ამბიცია რომ აუცილებლად ყველაფერი უნდა მოვხსნით და ყველაფერი კარგად გამოვანი თუ კი ამ წუთში აქ ვარ და ეს კარგად გამოდის და ანუ პროექტი იძლევა ამის საშუალებას. კი ამ წუთისთვის კი მე ვფიქრობ რომ რაღაცას ვაკეთებთ ასე თუ ისე გამოგვდის და თუ კი იქნება ამის გაგრძელების საშუალება ჯერჯერობით კი და შემდეგ რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით თქონდა იმის შემდეგ რაც რაღაც კარგად ვისწავლით და დავეუფლებთ იმიტომ რომ ეს რაღაცა ნულიდან დაწყება. სპორტი გიზიდავთ? არტი? ხატვა ხორი და ყველაფერი მიზიდავთ. ხატვა კი. იცდიათ ხატვა ამაშია საქმე. აი ასე იბადება ყველაფერი თქო. ვამბობ ქალების ნარატივში ძალიან საინტერესო მიმართულებები, რომელიც არ ვიცოდით სალომე მოისწრაფიშვილზე მეორე მხარე, რომელიც მე პირადად ძალიან მაინტერესებს. რას დახატავდით ქალების ნარატივში? ემოცია გამოხატეთ. არ ვიცი, ალბათ პროფესიულ თუ კომიდან გამომდინარე თქვენი გადაცემიდან გამომდინარე, ალბათ უფრო რაღაც წარმატებას მაინც და იმას რომ ქალები იყვნენ ხარ რაღაც სფეროების სადაც ქალებს ალბათ ფიქრობენ რომ ნაკლებად წარმატებულია, სხვა შორის რატომღაც არ ვიცი ფინანსური სფერო ითვლება ეგეთ სფეროთ რომ ქალები არ არიან რაღაც მაღალ თანამდებობაზე, რა ვიცი, ბანკების ქალები ან წილად თქვენ სტერეოტიპი უკვე დაარღვიეთ. ანუ ახლა მე ბანკერი არა ვარ, თორე საფინანსო სექტორში ხართ შესაბამისად ხო? შეიძლება, მაგრამ აი უფრო მაგას უსურვებდი რომ ეს სტერეოტიპების ანუ დახატული იყოს ამ სტერეოტიპების ნგრევა რაღაც ამ ქალების რომ იყოს უფრო მტკიცე და წარმატებულები. რატომ უნდა იყვნენ ქალები წამოწეული ეკონომიკაში? რატომ უნდა იყოს ქალის როლი ეკონომიკაში ძლიერი?
დამიმართულებით იქნება გზა ვთქვათ ხსნილი კიდევ უფრო მეტად ეკონომიკის. რავი, საერთოდ ხაი როგორც თქვენც აი გადაცემით ანუ ჩემს სტუმრობამდე საუბრობდით, რომ ქალი მენეჯერები ძალიან წარმატებული და პროგრესული და დიპლომატიურები შეიძლება უფრო რბილები არ ვიცი, ხო მამაკაცები შეიძლება უფრო კატეგორიული არიან. თუმცა ეს სტერეოტიპია გააჩნია, ხო? ამიტომ რავი, ჯერთი ნუ ინტეგრაციაც ყველასი სასურველია და უნდა იყოს და ესე რომ ვთქვათ ქალი კაცი გაყოფა მე მგონი სადღაც უნდა დამთავრდეს, ხო? თუ კი ეს ადამიანი პროფესიონალია, წარმატებულია და გამოსდის, ამშალობა აქვს, ხო, რომელიც ეს წარმომადგენელია. მაგრამ ჯერთი იმიტომ რომ რაღაც დივერსიფიკაცია იქნება, განსხვავებული აზრი იქნება, განსხვავებული ხედვა თან ქალების დამოკიდებულება ფულთან ცოტა უფრო სხვა ვიდრე კაცების, აი ჩვენ ბევრი კვლევა გვაქვს, კი, ჩვენ გვაქვს ესეთი კვლევა, რომ სხვანაირად უდგებიან მაინც ამ საკითხს და რაღაც სიახლე იქნება ჩვენი ქვეყნისთვისაც მე მგონი აუცილებელია რომ რაღაცა ქალების წამოვწიოთ როლიც, ფუნქციაც, მათ სიტყვის თქვენ საშუალება ქონდეთ და გამოამჟღავნონ თავისი თავი, იმიტომ რომ მეც ძალიან ბევრ წარმატებულ ქალს ვიცნობ გარშემო მეგობარი ყავს და კარგი იქნება თუ კი ისინი უფრო გამოჩნდებიან, ხო? საინტერესოა კვლევა ახსენეთ სალომე, რა სახის კვლევა იყო და რა შედეგი აჩვენა? ეს იყო დაზოგების კულტურის კვლევა იყო საქართველოს სხვათა შორის, რამდენად არის მოსახლეობა ვთქვათ მიდრეკი, რამდენად აქვს ეს უნარჩვევა რომ დაზოგოს და ეს იყო რეგიონებშიც და თბილისშიც და ჩვენ ხო სულ რაღაც სტერეოტიპიც გვაქვს რომ ჩვენთან რეგიონებში უფრო ნაკლებ არის განათლების დონეც ალბათ თუ რაღაცა ინოვაციებიც იქ ნაკლებად მიდის და ჩვენ დაგასაკვირად თქვათ მასეც არ არის რომ აი ფულთან ურთიერთობა უფრო კარგად გამოსდით რეგიონებში კი იმიტომ რომ იქ უფრო უწევთ დაგეგმა დამოკიდებულები არიან სეზონურობაზე უფრო მომავალ ან იციან საიდან საქამდე ან დროს გრძნობენ უფრო კარგად და მობილიზებას აკეთებენ უფრო თანხების და ჯერ ერთმანეთთან თან ქალი ძალიან ჩართულია მეურნეობაში ხა სრულით თუ ნებსით უნებლიეთ არ ვიცი მაგრამ ყოველთვის ჩართულია და უფრო მობილიზებულია და დანაზოგების აკუმულირება სხვადასხვა ქალებს უფრო გამოსდით ვიდრე მამაკაცებს რეგიონებში. კვლევას საინტერესო შედეგი უჩვენებია. კიდევ ხომ არ გეგმავთ ამ მიმართულებით რაიმე კვლევის? სასურველია რომ განვახოთ, იმიტომ რომ ცოტა მოგვიძულდა ეს კვლევა და შეიძლება ამაზეც ვისაუბრებთ ქალების ნარატივში. ბევრი წინ გადადგმული ნაბიჯი, ძალიან საინტერესო დიალოგი, ბევრი რჩევა, რომელსაც აუცილებლად გავითვალისწინებთ. სალომე მოისწრაფიშვილს უღმესი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის.